სოციალურად დაუცველი ოჯახების შეფასების წესის ცვლილებაზე მუშაობა დაწყებულია. ჯანდაცვის მინისტრმა პარლამენტში მინისტრის საათის ფორმატში საუბრისას თქვა, რომ ცვლილებების მიზანია პროგრამამ უკეთ გამოავლინოს მოწყვლადი და სიღარიბის ზღვარზე მყოფი პირები. ამ თემაზე უნდა გავაგრძელოთ ახლა საუბარი, როგორც დაგვირდით. თათია ჩაფიჩაძე სტუმრებთან ერთად გვერდება საქმე ეთერში. თათია, დილამშვიდობის და მისამები შენ სტუმრებს. ვიდრე სტუმრებთან გადავალ, მოკლედ გეტყვით ბოლო სტატისტიკური ინფორმაცია. საქართველოში ბოლო 1 წლის განმავლობაში საარსებო შემწეობის მიღებთა რაოდენობა 87,000 ბენეფიციარით გაიზარდა და მან 2020 წლის ოქტომბერში 9 მილიონ ბენეფიციარს პირველად გადააჭარბა სოციალური მომსახურების სააგენტოს მონაცემებით. საარსებო შემწეობას მარტის მდგომარეობით სულ 551,764 მოქალაქე იღებს, რაც მოსახლეობის 14.5%-ია. სოციალური მომსახურების სააგენტოს სტატისტიკის თანახმად საარსებო შემწეობა საშუალო ბენეფიციარებისთვის თვეში 56.5 ლარს შეადგენს. სტატისტიკის მიხედვით, ასევე საქართველოში უკიდურესი სიღარიბის ფენომენი უფრო ფართოდ სასოფლო ტიპის დასახლებებშია გავრცელებული, სადაც სოციალური დახმარების ბენეფიციართა 57% ცხოვრობს. სოციალური დახმარების მიმღებთა რაოდენობა განსაკუთრებული ტემპით ქვეყანაში COVID-19 პანდემიით გამოწვეული ეკონომიკური კრიზისის პარალელურად გაიზარდა 2020 წლის განმავლობაში. მთავრობა სოციალურად დაუცველთა დახმარების ზრდისთვის დამატებით 100 მილიონ ლარს ხარჯავს ბიუჯეტის თანახმად სოციალურად დაუცველი ოჯახებისათვის, რომელთა სარეიტინგო ქულად 65,000-დან 100,000-მდე 6 თვის ვადით დამატებით 100 ლარის შემწეობას იღებენ, ასევე დამატებით დახმარებებს იღებენ ოჯახები, რომელთაც ყავთ 3 და მეტი შვილი. ამ თემაზე 2 დღის წინ პარლამენტში ისაუბრა ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემაც. მისი თქმით, სტატუსის მინიჭების პროცესი უნდა გახდეს გამჭვირვალე და ობიექტური, რათა დახმარება მიიღონ რეალური საჭიროების მქონე ადამიანებმა და არავინ დარჩეს სახელმწიფოს დახმარების მიღმა. მინისტრის თქმით, იმის გათვალისწინებთ, რომ სოციალური დახმარების მიმღებთა 45% შრომის უნარიანი პირია, სამინისტროს მიზანს წარმოადგენს აღნიშნული პირებისთვის არა გრძელვადიანი შემწეობის დანიშვნა, არამედ დასაქმების რეალური შესაძლებლობების შეთავაზება და მათი ეკონომიკურ საქმიანობაში ჩართვა. როგორ უნდა მოხდეს ამ პროცესის სწორედ მართვა და როგორ ფასდება მინისტრის გამოსვლა ზოგადად საკანონმდებლო ორგანოში, თემაზე ჩვენ სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. ზურაბ ჭიაბერაშვილი, ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი, ბატონ სურგულაძე, ჯანდაცვის მენეჯმენტის ექსპერტი, ლელო საქართველოს წევრი. მოგესალმებით ბატონო, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში როგორ უყურებთ, ორივესთან მაქვს შეკითხვა და შეფასება, როგორია ჯანდაცვის სამინისტროს პოზიციის მიმართ ცვლილებასთან დაკავშირებით, რა უნდა შეიცვალოს, ბატონ ზურაბ, დავიწყოთ თქვენგან. მოგესალმებით, მევესალმები მაყურებელს. რა თქმა უნდა, ცვლილება აუცილებელია და მიზანი სწორია, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ისედაც მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა გვქონდა პანდემიამდეც, მაგრამ აი ამ გლობალური პანდემიის პირობებში ჩვენი სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობა, ჩვენი მოქალაქეების დრამატულად გაუარესდა და ბუნებრივია ეს მოითხოვს ადეკვატურ რეაგირებას, მათ შორის იმ წესში ცვლილებაზე თუ როგორ შეიძლება ადამიანმა მიიღოს სოციალური დახმარება. ოღონდ იმ თავითვე უნდა ვთქვათ ერთი რამ, სოციალური დახმარება ვერ გამოყავს ადამიანის სიღარიბიდან. პრაქტიკულად სოციალური დახმარება ეს არის ადამიანის შენარჩუნება რაღაც მინიმალურ დონეზე, ოღონდ ეს არ არის ადამიანის სიღარიბიდან გამოყვანა. და დღეს სიღარიბეში გადავარდა არა მხოლოდ სიღატაკეში, ანუ საარსებო შემწეობის პირობებს აკმაყოფილებს, არა უბრალოდ ის ხალხი, რომელიც ღარიბი იყო, მაგრამ თქვა ქონდა 100,000-ზე ოდნავ მეტი ქულა. არამედ ძალიან ბევრი ოჯახი, რომელიც თითქოს დაცულად გრძნობდა მანამდე თავს და არც კი ფიქრობდა, რომ ოდესმე აქ ჩამოვარდებოდა, ბევრ ასეთ ოჯახს გაუჭირდა. UNICEF-ის კვლევამ 2019 წელს, რომლის შედეგები 2020-ში გამოქვეყნდა, ერთი საინტერესო რამ აჩვენა, რომ ესე იგი კვლევის მომენტიდან გასული 8 წლის განმავლობაში 2011-დან მოყოლებული საქართველოს მოსახლეობის 80% იყო ისეთი, რომელიც ამ 8 წლის განმავლობაში ერთხელ მაინც ჩავარდა ქვემოთ, ანუ ჩავარდა იმ კატეგორიაში, რომელსაც ჭირდებოდა საარსებო შემწეობის დანიშვნა. ხო, ეს რაზე მიუთითებს, რომ ჩვენი მოქალაქეების უდიდესი ნაწილი ძალიან დაუცველია და მით უმეტეს ამ პანდემიის პირობებში ის ვარდება. ეხლა ამიტომ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ იგივე საარსებო შემწეობების დამატებით დანიშვნაზე, ან ვიღაცისთვის კიდე დამატებით გარკვეული თანხის მიცემაზე, ეს ჟღერს კარგად სიტყვებით, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ ლარის გაუფასურებას და გავითვალისწინებთ ფასების ისეთ ზრდას, რომელსაც ვეღარ ეწევა, გამოდის, რომ პრაქტიკულად მხოლოდ ამ მიმართულებით წასვლა, რომ ხა ჩვენ
კიდე დამატებით 100 მილიონი ამაში ჩავდოთ, ეს შედეგის მომტანი ვერ იქნება. ანუ ეს ამ ეტაპზე მე ვთვლი, რომ აუცილებელია, ოღონდ არასაკმარისი პირობა, მთავარი მაინც არის, რომ ქვეყანაში არსებობდეს სწორი ეკონომიკური გარემო და სწორი ეკონომიკური პირობები, რომ ჩვენ დაუბრუნდეთ განვითარების ისეთ ტემპს, როდესაც საკუთარი შრომით მეტი და მეტი ადამიანი პოულობს შემოსავალს და საკუთარი თავის რჩენის საშუალებას და არ არის სახელმწიფოზე დამოკიდებული, იმიტომ რომ თუ დოლარი იკლებს ქვეყანაში, თუ ლარი უფასურდება, თუ ეკონომიკა კვდება, მცირე და საშუალო ბიზნესები კოტრდებიან, მაშინ დასახმარებელი გრჩება მეტი, ხოლო რითი უნდა დავეხმაროთ ბიუჯეტით და ბიუჯეტ შემოსავლები მუდმივად დააკლდება თუ საგადასახადო ბაზა კვდება. აქედან გამომდინარე, ხოლმე ლაპარაკი იმაზე, რომ ეს რეფორმა გვჭირდება, ჭირდება ნამდვილად. არ არის საკმარისი, თავარი თუ არ არის, როგორ გამოვიყვანოთ ეკონომიკა ამ კრიზისიდან, როგორ შევქმნათ დამატებით სამუშაო ადგილები და როგორ იყოს როდესაც ისედაც გაიზარდა და მუშავარი ადამიანების რიცხვი, ბატონო, რატო თქვენი შეფასება როგორია და თქვენი პოზიცია რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ სწორი იყოს ეს პოლიტიკა? რა თქმა უნდა, სხვა გამოსავალიც არ აქვს, თქვენ ძალიან საშუალოდ 56 ლარია, არის 60, არის 50, საშუალო გამოითვალეს რაოდენობასთან. მაგრამ ეს რა პერიოდის განმავლობაში ერთი და იგივე თანხა. ეს თანხა თქვა რომელიც 60 ლარი, რომელიც 3 წლის წინ იყო 60 ლარი, დღევანდელი 60 ლარი. უნარუყიდველობა ამ ეგრეთ წოდებული ქართული ეროვნული ლარის საკმაოდ დაცემულია, ამიტომაც ის ადამიანები იღებულობენ ამ დახმარებას ძალიან კარგი ალბათ, მაგრამ ის ძალას აღარ ატყრებს, ამიტომ ეს რომ შესაძლებელია. მithom ესეთ რთულ პერიოდში, როცა უმუშევრობა იზრდება, ყველა სოციალური რისკები იზრდება, უმუშევრობა, აბადობა ამხაროთ რუსულობა არ იზრდება, ესაც სხვათა შორის სოციალური რისკია, ობლობა შეიძლება გაიზარდოს, ამ სოციალური რისკებს დაცვა უნდა, რომ დავიცვათ. ნახეთ, საუბარი მიდის ისევ იმაზე, რომ გავზარდოთ, მაგრამ სადამდე უნდა გავზარდოთ, რა უნდა გავაკეთოთ, ამაზე არავითარი ინდექსი არ არსებობს, მაჩვენებელი. არსებობს ესეთი ცნება, აი ბატონი ზურა და მე ვმუშაობდით სოციალური პოლიტიკის განვითარების განვითარების სტრატეგიაზე და სამწუხაროდ არავინ მოგვისმინა, საკმაოდ საინტერესო დოკუმენტი გამოვიდა, რომელიც ეკონომიური პოლიტიკის განვითარების ცენტრთან ერთად გავაკეთეთ. იქ უნდა ესეთი ტერმინი შემოტანილი ღირსეული ცხოვრების სტანდარტი. რა უნდა იყოს ეს სტანდარტი? როცა ესეთი სტანდარტი არსებობს, რომელიც არ არის რაღაც დაფიქსირებული თანხა, ეს მუდმივად იზრდება. აი იმ სტანდარტამდე უნდა მივიდეთ. იმ სტანდარტამდე უნდა მივიდეთ და ისევ დავაბრუნდები იმის ბრალდაზე, ჩვენ უნდა შევქმნათ დოლარი მუდმივად ვიღაცის ხარჯზე, ანუ თქვა მე ვმუშაობდა ჩემ ხარჯზე, კაი სიტყვა გამოვიგან თანაალმობა, ანუ გვერდზე დგობა სოლიდარობა, მაგრამ ეს ვერ გაუძლებს და მუდმივად პრობლემა გვექნება და ჩვენ რასაც უყურებთ. კი, კარგია რომ ამაზე დაიწყოს ფიქრი, გააჩნია კიდე როგორ გააკეთებენ, მაგრამ თუ ეკონომიკა ისევ წავიდა ქვევით. ისევ უფრო მეტი გახდა ადამიანი, რომელმაც უნდა მიიღოს ეს სოციალური დახმარება, ეს სოციალური დახმარება არ იქნება ადეკვატური. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ, ჩვენ უნდა შევქმნათ და მით უმეტეს ამ კოვიდმა მუდმივი ლოკდაუნები, ეხლა პრაქტიკულად 11 დღე ლოკდაუნია გამოცხადებული. ისევ და ისევ ეკონომიკის პატარა ზრდა და პატარა შემოსავალიც კი მოაკლდება საკმაოდ საქართველოს დიდ რაოდენობით მოსახლეობას. ეს არ მოგცემ საშუალებას, რომ რეალურად კარგი შედეგი დავხარჯავთ 100 მილიონს, შეიძლება მეტიც დავხარჯავთ, მაგრამ დავჩებით იქ, სადაც ვართ. არ მინდა რომ ძალიან ფუნდამენტურად გავშალოთ ეს თემა, მაგრამ აი მიდგომასთან დაკავშირებით ზურამაც ახსნა და თქვენც ახსენეთ, რომ სხვა მიდგომა არის აუცილებელი, რომ ჩვენ გვინახავს ესეთი პრაქტიკები, როცა სოციალური დახმარებების მიმღებები უარს ამბობენ დაბალ ხელფასიან სამსახურებზე, იმიტომ რომ მათ ხარჯი გაეზრდება და შესაბამისად, ანუ მათთვის დასახარჯი თანხა რეალურად შეიძლება შემცირდეს. აი რა მექანიზმი შეიძლება იყოს ჩადებული, მაგალითად განსხვავებული მიდგომები აქვს ამერიკაში და სხვა ქვეყნებში, როდესაც თუ კი რამდენიმე თვის განმავლობაში შეთავაზებულ სამსახურზე არ თანხმდება, მაშინ ის დახმარება, რაც სახელმწიფოსგან შეიძლება მოდიოდეს, შეიძლება დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ. აი, თქვენც ახსენეთ, რომ რაღაცა პროგრამა და პროექტი გქონდა, ის სადღაც ხომ უნდა იყოს წახალისება, მათ შორის იმ ადამიანის მხრიდან იმაზე, რომ მან იპოვოს სამსახური და არ იყოს უბრალოდ კმაყოფილი შესაძლო გაზრდილი სოციალური დახმარებით. ანა, საქართველოში ეს არ იმუშავებს. ამის ფუფუნება, რომ ჩვენ ტორზე ზემოდან კიდე მარწყვი დავადოთ,
დიდარ ქვეყნებს აქვთ მარწყვის ვეძახი აი ამ ტიპის პროგრამებს სოციალური დახმარების, როდესაც უბიძგებ დასაქმებისაგან. არა და იყო თითქოს ცდილობებს დასაქმებისაგან. არა თუ იყო, მე როდესაც მინისტრი გახვრით, ასეთი იდეები ჩემ თავშიც მოდიოდა, იმიტომ რომ ხედავ რომ აქეთ ხარჯი მუდმივად გეზრდება და ცდილობ როგორმე ეს გააჩერო. მაგრამ მეც თავის დროზე ალბათ უფრო ასეთი აზრი მქონდა, რაც დღეს ქაბატონმა ტიკარაძემ გააჟღერა, ეს ყველა მინისტრს ემართება რაღაცა მომენტზე, როცა ხედავს, რომ ხარჯს ვერ აჩერებს. მაგრამ ჩვენ შევეცადოთ, რომ ეს ხარჯი გავაჩეროთ ისევ ბიუროკრატიული მექანიზმებით, სამთავრობო პროგრამებით, რომ ხა რაღაცა შევთავაზოთ ამ ხალხს, რომ იქნება ორი ძროხა იყოლიოს, მოწველოს, ყველი გააკეთოს, გაყიდოს და მე აღარ იყოს ჩემზე დამოკიდებული, ესე მარტივად სამთავრობო პროგრამებით ეს არ გამოდის. დიდარი ქვეყნები რომ ასეთ რაღაცებს, თქვათ იგივე ბრიტანეთში აკეთებენ, ეს მათ აქვთ ამის შესაძლებლობა, რომ კიდე გააკეთონ, მაგრამ მთავარი ფუნდამენტი არის სამუშაო ადგილების შექმნა ზოგადად. თუ ეკონომიკა კარგად მიდის, სულ არ ჭირდება არც ერთი მინისტრის და არც ერთი მთავრობის ასე ვთქვათ, წახალისება ადამიანს, რომ მას ყველას კარგად ესმის, რომ თვეში 60 ლარს, რომ ჯობია, ვთქვათ, თუნდაც 400 ლარიანი სამსახური იპოვოს, ეს ყველა ადამიანს კარგად ესმის, თუ ამ სიღარიბიდან თანდათან გამოსვლა უნდა. თავარი არის, რომ ეკონომიკური პოლიტიკა გქონდეს ისეთი, რომ სამუშაო ადგილები იქმნებოდეს და ეს არის ყველაზე კარგი მეთოდი და სამუშაო ადგილების შექმნას და ეკონომიკის წინ წასვლას პირიქით ჭირდება ნაკლები გადასახადები, ნაკლები სამთავრობო პროგრამები, იმიტომ რომ ამ სამთავრობო პროგრამების ადმინისტრირებაში და ბიუროკრატიაში რა ფულიც უნდა დაიხარჯოს, ეს ფული თავისთავად თუ დარჩება ეკონომიკაში, სამუშაო ადგილი იმდენი შეიქმნება, რომ ეს ადამიანები, რომლებიც ახლა 551,000-ზე გავიდა, ამ ადამიანების უდიდესი ნაწილი ისევ გადმოვა სამუშაო ძალაში. დროებითია ძირითადად ეს და დროებითია. აი, ამიტომ მე კი არ ვაკრიტიკებ ასეთი აზრები, მე აგიტო ვთქვი, რომ მეც მომსვლია მეთქი. მაგრამ ჩვენ ჯერ ტორტი არ აქვს, მარცხვირო ზემოდან დავადოთ და ტორტი რო ტორტი არის სამუშაო ადგილები და ეკონომიკური ზრდა. ძალიან ხშირად ხდება ხოლმე კრიტიკა ამ ადამიანების იმის ხარჯით, თუნდაც სამხედრო სააგენტო ვარქნეტის წარმომადგენელი ყავთ სამბობ და რომ ჩვენ გვაქვს ბევრი შეთავაზება, ვთავაზობთ, მაგრამ ისინი არ თანხმდებიან ამ დასაქმებას და ურჩევნიათ, რომ სოციალურად, თქვათ, სახელმწიფოზე იყვნენ მიბულები, თქვენ რაში ხედავთ ამ შემთხვევაში ამის დაბალანსების წერტილზე? ძალიან რთულია, კიდევ ამბობ, აქ მეთანხმები, ზურას რომ აქ ეკონომიკის განვითარება ანახეთ, 400 ლარიანი შევამთავაზა. ელემენტარულად მიდის დროის გათვლა. ამ სამუშაოზე რა დრო უნდა დავხარჯო, რა ძალისხმევა უნდა დავხარჯო. ჩემ ოჯახს ისედაც აძლევენ, თქვათ, 5 კაციანი ოჯახი მაქვს, თქვათ, 30,000 ქულაძე ნაკლებია, ისედაც ხვებულობ აი ამ ჩემ 300 ლარს. მიღირს ეს გასვლა და კიდევ სატრანსპორტო ხარჯი, კიდევ სხვადასხვა ხარჯი. თუ ამ ბოლო დროს რაღაც თუ დაიწყე მუშაობა, არ გიხსნიან ამას ერთი წლის განმავლობაში. ძალიან კარგია, ძალიან წინგადებული დავიჯია, მაგრამ მაინც ადამიანი ყოველთვის საზღვარს მისი კეთილდღეობიდან უღირს თუ არა 100 ლარით მეტი მიიღოს. ამწუხაროდ აი ალბათ ყბადაღებულია თევზი თუ ანკესიო და ზუსტად ვერავ ყველა მთავრობა საუბრობთ ამაზე რომ ანკესი უნდა მივუწეთ ეს ანკესი ვერ მივეცით. არ კიდევ დაიხარჯება ფული, რაღაცა მომენტი იქნება ადამიანები კმაყოფილი, მაგრამ ეს მუდმივად ესე იქნება და არაფერი არ შეიცვლება. ქვეყანა ამით ვერ განვითარდება. გასაგებია ძალიან რთული პერიოდია. მით უმეტეს ახლა მსოფლიოში რთული პერიოდია, მაგრამ სანდროს ახალი სამუშაო ადგილების შექმნა და მათი გამოყვანა კიდევ სამუშაო ადგილების შემცირება იგივე არ მინდა ეს რესტორნების გახსნის იდეა. ვითომ გავხსენ, მაგრამ რეალობაში ხო არ გაგვიხსნია ეს. 8 საათზე პრაქტიკულად ყველა რესტორანი იკეტება. ანუ რესტორნებმა უფრო დიდი ზარალი მიიღეს ალბათ რომ გაიხსნა ბევრი ყოველ შემთხვევაში ვიდრე მოგება. დიახ, მე ხშირად დავდივარ მაგ ყველა ფეხბურთს უყურებდი, მათ ლუდის ფეხბურთს ვეღარ უყურებ, იმიტომ რომ 8 საათი სახში უნდა 9 საათი რესტორანში 8 საათი. აი ამაშია საქმე. ხელის შეწყობა იმისთვის რომ ის ბიზნესი რაც მუშაობდა იგივე ტურიზმი ამაზე არ მიდის და კი არ რაუდება ადგილების სამუშაო პირიქით იკლებს და ეს რა თქმა უნდა ამიტომაც როგორც თქვენ თვითონ რიცხვებით 3 სონგვა ჩვენა გაიზარდა რაოდენობა ადამიანის ეს რაც არა პირდაპირ მაგრამ მაინც და მინდა რომ ვისარგებლოთ და თქვენს გთხოვოთ შეფასება 8 საათზე ვართ ისევ სახში არაფერი არ შეცვლა ამ კუთხით იმიტომ რომ ვაქცინაციის ტემპები არ გვაქვს ისეთი როგორც გვინდა და რამაც შეიძლება გახსნას ქვეყანა როგორ აფასებთ და რა არის მთავარი პრობლემა ამ შემთხვევაში მე ვაქცინები არა ანა თათია მე უბრალოდ გთხოვდით რომ თქვა თქვენ შემდგომ გადაცემებში დამოუკიდებლად შეგიძლიათ განაახლოთ ეს ინფორმაცია ორჯერ დავდე უკვე Facebook-ზე
შედარება, მე ავიღე ერთის მხრივ ტურიზმზე დამოკიდებული ქვეყნების ინდექსი, სადაც ჩვენ 23 ადგილზე ვართ და ეს პირველი 54 ქვეყანა გავფილტრე იმ ქვეყნების მიხედვით, რომელიც ზომით დაახლოებით ჩვენ ხელაა და გავაკეთე ეს 11 ქვეყნიანი ცხრილი და ვნახე რომელი ქვეყანა მიდის ვაქცინაციაზე სწრაფად წინ, იმიტომ რომ თუ ტურიზმზე ხარ დამოკიდებული, სწრაფად ვაქცინაცია გჭირდება, იმიტომ რომ შენი მოქალაქეებიც გარეთ გამოვიდნენ და ამავდროულად ჩამოსულ ტურისტსაც გაუჩნდეს უსაფრთხოების განცდა შენ ქვეყანაში, ხო? აღმოჩნდა, რომ როცა 6 აპრილს პირველად დავდე ეს ჩვენ ჩამოგრჩებოდა აფრიკის 2 ქვეყანა და კიდე მაურიტუსი კუნძული ინდოეთის ოკეანეში, მაურიტუსმა გადაგვასწრო უფრო და ქვედა 3 ამ ქვეყნების ჩამონათვალში არის საქართველო და აფრიკის 2 ქვეყანა, რომელიც ტურიზმზე დამოკიდებულია და ზომით დაახლოებით აი იმ შუალედშია, რომ ჩვენ ხელა ქვეყნები. რაზე მეტყველებს ეს? ეს მეტყველებს იმაზე, რომ ტურიზმი ჯერ ეგერთი ყველაზე ბიზნესის ყველაზე უფრო სოციალური სფეროა. არის სფეროები, სადაც ფული მიდის, მაგრამ იქ სამუშაო ადგილები ასე სწრაფად არ იქნება. ტურიზმი ზუსტად სოციალურად მნიშვნელოვანი ეკონომიკის სფერო, რატოა რომ იქ ფული სწრაფად იშლება, რაც შეიძლება მეტ ხალხში და მეტი ადამიანი იღებს სარგებელს, მეტი სამუშაო ადგილი იქმნება. და ამიტომ ჩვენ თუ ზუსტად სოციალური პოლიტიკის ასე ვთქვათ, სოციალური სფეროც გვაინტერესებს, პირველ რიგში ორიენტირებული უნდა ვიყოთ, რომ ტურიზმში რო ყავდა დაახლოებით 200,000-ზე მეტი ადამიანი სხვა თლიანად, ასე ტურიზმთან დაკავშირებულ სფეროებში დასაქმებული, იმ ადამიანებს რაც შეიძლება სწრაფად დაუბრუნოთ შემოსავალი და ვაქცინაცია არის გზა ზუსტად აქეთკენ და იქ რო ვაქცინაციაში ასეთი ჩამორჩენა გვაქვს ტურიზმზე დამოკიდებულ სხვა ქვეყნებთან შედარებით, ეს რას ნიშნავს, რომ ისრაელი რო უკვე აიცრა, ბრიტანეთი აიცრა, ამერიკა აიცრა და ეს ტურისტები სიარულს რო დაიწყებენ და მოუნდებათ, რომ აბა სად წავიდე ახლა, მალდივებზე წავიდე, კვიპროსზე წავიდე, კარიბის ზღვაში წავიდე, თუ საქართველოში წავიდე და აღმოაჩენენ, რომ ეს დანარჩენები ყველა აცრილია და საქართველო აცრილი არ არის, ფულის ნაკადები სხვაგან წავა და არ წამოვა საქართველოში. აი ამაში არის მთელი მთავარი პრობლემა და ამიტომ მე გთხოვდით, რომ ეს ცხრილი თქვენთვის დამითმია, თუ ამის განახლებას გააკეთებთ, შეგიძლიათ რიცხვებით შემდეგ გადაცემებში აჩვენოთ თქვენ სამხორცო ტურიზმის პერსპექტივებიც გადაიწევს მნიშვნელოვნად, ვიდრე ალბათ თავიდან მოლოდინი იყო. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. ზურაბ ჭიაბერაშვილი, ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი, ვადო სურგულაძე, ჯანდაცვის მენეჯმენტის ექსპერტი იყვნენ და საქმიანი დილის ამ ბლოკის სტუმრები. მადლობა კიდევ ერთხელ.